და შემდგომ გავაგრძელოთ საუბარი. Sasto ani missam, sajma gamorbeni, dartkma, saki pata momenti da 1-0, Ninua, bravo, saotsari goli chasva. 1-0 Dinamo dacinaurda, zalian saintereso, zalian mimzidveli dasatsqisi chveni dgevandeli shekhvedrisa mesame tsutse. Tavisi. Saki pato tsatsia fekhit Nika Ninuam chausva. Tbilisis Dinamos qopil mekare Demetre Buliskerias 1-0 Dinamo gadis in zalian strapat nakhot ganmeorebit ara ertkhel es epizodi. Ninuas gamorbeni titkos monkhili apirebda dartmas magra mara Ninuam shes Dinamos ina agamdeg chatodeba sajarimoshi da 2-0 Kutalia! Zalian magari goli kidev erti romelis gaitanes Dinamoelebma. Axta qolaze magla Ахта ყველაზე კარგად აჯობა. მეორე სართულზე ყველა საერთო და შეაგდო ძალიან ლამაზი ბურთი. გაახვია დემეტრე ბულისკერიას კარის ბადეში. 2-0. ეს უკვე დიდი ნაბიჯია, რომელიც გადადგა დინამომ გამარჯვებისაკენ. აბა ნახოთ ხელახლა ეს ეპიზოდი. ჩაწოდება მაღალი საჯარიმოში და ხედავთ გელია დარტყმა შორიდან კიდევ ერთი დარტყმა და 3-0 ნოდარ კავთარაძე 3-0 საოცარ ფორმაშია თბილისის დინამო ნუ ვერ იყო მაინც და მაინც კარგი მოგერიება ამ შემთხვევაში ბულისკერიას მხრიდან ესეც უნდა ვთქვათ და დასვის ცენტრიც მეტნაკლებად თამაშობდა უყურადღებოდ, რითიც ისარგებლა საბოლოო ჯამში ქავთარაძემ და გაიტანა მესამე გოლი ლოკომოტივის კარში. აი ნახოთ, შენგელიას უძლიერესი გასროლა შორიდან. მოიგერია ბულისკერიამ და შემდგომ დაამატა 1-3 ფეხბურთელი მეტოქე გუნდის ხრიდან. და გამოიყვანა კიდეც იგი იკაჩაიშვილმა კიდევ ერთი დარტყმა! არ ვიცი, რა ხდება 4-0. მეორე საჯარიმო ნინუა შესრულებით, საოცარი დარტყმა, საოცარი გოლი და გაშეშებული დემეტრე ბულისკერია კიდევ ერთხელ დღევანდელ მატჩში. 4-0 იგებს თბილისის დინამო 54 წუთისთვის. ნინუას გაეხსნა. აი დავაკვირდეთ ამ დარტყმას. შესანიშნავი დარტყმა. არის ძალიან დიდი სიურცე. დარტყმა კარის მიმართულებით და 5-0. გაითამაშეს დინამოელმა ნინუა. ჩაწოდება. კარი 6-0.